ჩვენმა სტუდენტმა გიორგიმ 500,000 დოლარიანი funding-ი აიღო prop firm-აზე. არ გიგონოთ, რომ მას funding-ი აქამდე არ ქონია და პირველია, არ გიგონოთ, რომ არც payout-ი არ ქონია, მას payout-იც ქონია და აი ამ 500,000 დოლარიანი funding-ით თქვენი ეს რამდენის გამომუშავება შესაძლებელი? რავი, კომენტარებში დამიწერეთ, ახლა კიდე მათემატიკას მივხედოთ. მოსწავლემ, რომელიც მთლიანი აკაუნტის მხოლოდ 1%-ის გამოტანა შეძლო და 6,000 დოლარი გააკეთა, და ასევე მოსწავლემ, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ 2% გამოიტანა თავისი აკაუნტიდან, რომელიც 10,000 დოლარს შეადგენს, წარმოიდგინეთ, ამ 500,000 დოლარით რამდენს გაკეთება შესაძლებელი. აი ახლა დაგიყვეთ. ანუ მთლიან აკაუნტის მხოლოდ 2%-ს თუ გააკეთებს, შეუძლია 10,000 დოლარი იშოვოს. მთლიან აკაუნტის. თითეული არის 50,000 დოლარიანი აკაუნტი, ეს ხო ერთხელ კი არ შეუძლია ეს იშოვოს. შეუძლია 2%-იც, 4%-იც, 6%-იც გააკეთოს და ყოველთვიურად თუ თვეში ორჯერ არა, აი ამდენი payout-ი გააკეთოს. არ ვიცი. ეს არის წარმოუდგენელი შესაძლებლობა და ვინც კიდევ live account-ზე და რაღაც ეგეთებზე ხარ და prop firm-ს არ იყენებთ, ძალიან ბევრს კარგავთ.